მოგესალმებით, როგორც დღეს მე გადავიღო ახალი ვიდეო, ერთ ახალ აპლიკაცია, როგორც Google Extension-ი არის, რომელიც გვაძლევს უფასო სატოშის, ანუ ბიტკოინის, ანუ როგორც ლარისთვის თეთრი არის, ისე არის ბიტკოინისთვის სატოში. და ამ სატოშებს გვაძლევს რეკლამების ნახვით. უმარტივესად რო აგიხსნათ ყველანაირად, ლინკსაც დავდოვებ ახლა წერაში, რო გადმოიწეროთ. არის ესეთი Google-ის extension-ი. Extension თუ არის რა არის, ანუ სხვადასხვანაირი რაღაცები არის, აი მაგალითად მეტამასკი, აი ეს slice რაც ახლა იმას ვქენი, რაც ახლა ვიღებ ვიდეოს და არის კიდე რაღაცეები, რომ ანუ სხვადასხვა ფუნქციები აქვს მოკლედ ამ extension-ებს რა, რა შეიძლება იყოს რაღაცა რაღაც წარწერა ეწეროს, მაგრამ ესე ვერ კითხულობდი და უბრალოდ მონიშნავ და იმას გადმოიტანოს რომ აქ რა წერიო და ესეთი რაღაცეები არის მოკლედ რა. და ამ შემთხვევაში ეს extension-ი, ანუ slice-ი ქვია, როცა ამას ჩაიწერთ, ეს აგდებს რეკლამებს სხვადასხვა ვებსაიტებზე, როდესაც გადადიხართ. და კიდე შეგიძლიათ რომ უფრო მომიცეთ, რომ კიდე რაღაცა სხვა რაღაცა გადმოიწეროთ, რომელიც აი ესეთ load screen-ს მოგცემ, ნებისმიერ Google-ზე და ნებისმიერ browser-ზე და ვაფშე ყველაფერს ოპერაციის მუშაობას ვაფშე უყალიბებ. და მოკლედ ახლა რა ხდება რა? ამას გადმოიწერთ, ჩვეულებრივად add extensions დააწევით, როგორც ხდება ხოლმე და დარეგისტრირდებით და აი გამოჩნდება აი ესე. ნახე, აი ამას დააწევით, მე პაზლის ნაწილი რო არ და აი აქ დაპინეთ, რომ პირდაპირ აი აქ გამოგიგდოთ ეს რაღაცა რა. ნახე, აი აქ რო იმას უსამ როცა აღარ არის დაპინული, აღარ მოჩნდება. როცა ისევ დაუპინავ, აი ეს არის. და იმას როცა დავწერით, აქ წერია პატარა დაშბორდი და რეები შეგიძლიათ რომ კიდე დაამატოთ ამის გარდა რა. დავარესტარტოთ და გაჩვენებთ ნახე რა, ანუ მარტივი არის, აქედან ფულის გაკეთება. აჰა, რამდენიმე მოემატა როგორც ვთქვი. აი გუშინ ხედავთ, გამოიმუშო, გუშინ ჩავიწერე შუა დღის მერე დაახლოებით და 11.9, თითქმის 12 სატოში გავაკეთე აქედან. დღეს მოგაკეთებული 2:08. ეს დამოკიდებული არის ამ სატოშების გამოიმუშავება იმაზე თუ რამდენად იყენებთ Google-ს. ანუ რამდენად გადადიხართ სხვადასხვა ვებსაიტებზე, აი მაგალითად ხე შევალ YouTube-ზე. აჰა, შევალ YouTube-ზე ხარ და წესით ამომიგდებს ამათ რეკლამას, წესით. არა, არ ამომიგდო. ნუ კაი, არაუშავს, ანუ როგორ რაღაცა ნახე. აი ეს ვიდეოები იქნება ქვემოთ ჩამოწეული, მე ანუ სკრინშოტსაც ჩავაგდებ თუ ვიპოვე სადმე. და აი აი იქნება დაახლოებით რეკლამა რა, აი ამ აი ამოაგდო. კი ბატონო, ნახე, აი ეს არის ეს რეკლამა რა. და ანუ ეს საჭიროც არ არის რომ ამაზე გადახვიდეთ და აჭიროთ რაღაცა აკეთოთ, აკეთოთ. აა ამას მნიშვნელობა არ აქვს არანაირი. პირდაპირ დაგერიცხებათ აქედან ეს რა ქვია, ეს სატოშიები რა რეკლამების ნახვით. აჰა, აი რომ ნახეთ რეკლამა, ნახეთ 15-ზე ავიდა ხო იქედან რა ქვია, 14-ელი რაღაცა. კაი, ხა შეგვიძლია გამოვხტოთ და ანუ მოკლედ ახლა გაჩვენეთ რა ხდება. Payout-ებს შეგიძლიათ რომ თან ხ გამოიტანოთ Bitcoin-ში და PayPal-ზე. PayPal-ზე მე 4% და Bitcoin-ზე უნდა გქონდეთ რაღაც აი ეს lightning რაღაცაო რა, მაგრამ ჯერ ამაზე ვერ გამოვიდან, მაინც მე ფულს გამოდის 1 თვის მერე, ანუ 1 თვე როცა იქნება აქტიური, მერე შეგეძლებათ რომ გამოგედანოთ და გამოტანის მინიმალური თან ხარ ძალიან ცოტა. როგორც გავიგე ვიდეოებიდან, რასაც უყურე და transparency-ც ეგრე ეწერა, რომ ანუ transparency საიტი არის, სადაც ამოწევ რამდენად სანდო არის ვებსაიტები და რამდენად გამოდის ფული იქიდან და ასე შემდეგ. 35 ცენტი იყო გამოსატანის თუ გამოტანის მინიმუმი, თუ 25 რაღაცა ესე იყო მოკლედ რა. To prevent fraud, slices became available for withdrawal after 30 days. ანუ 30 დღის მერე შეიძლება თუ გამოტანაო რა. კარგი, ანუ ესე ძალიან მარტივი მოჩანს ყველაფერი. გაგაცხდეთ პროსტა იმაზე, რომ მე პირადად ამას ვიყენებ ჯერ 1 დღე და აქედან ფული არ გამომიტანია ვაფშე არაფერი. და რავი, ძალიან მარტივი არის, როგორც ხედავთ, სხვა არაფერი არ, extensions დაამატებთ, დარეგისტრირდებით და დააწევით add to chrome-ს უბრალოდ და სიო ეგ არის. მე არაფერი არ უნდა. რა თქმა უნდა, რეფერალური სისტემაც აქვს, ამას აი ქუში გადავალთ აქ. და you are your friend and you will receive 1000 slices for when they have been active for 30 days. Upon completion your friend will get 100 slices for free. ანუ ახლა ეხა რა ხდება? მე თუ მოგიწვიეთ მაგალითად თქვენ 30 დღის მანძილზე თუ იქნებით აქტიური ამ აპლიკაციაზე, მე მომცემს 1000 იმას slice და თქვენ მოგცემთ 100 აქედან. ანუ ამ 30 დღის მერე. ასე რომ მეგობრებო, არაფერი დიდი არ უნდა ამას, თუ ხშირად იყენებთ კომპიუტერს და რაღაცა, ანუ გუგლში თუ ხშირად ახერხებთ არაქედან მუშაობთ, ან ვიდეოებს ეკინებთ და რაღაცა ესეთებს უყურებთ, მარტო კომპიუტერიდან არის, ოღონდ ჯერ იმას ტელეფონზე არ არის და თუ იქნება ამაზეც გადავიღო ვიდეოს, როცა იქნება. უმარტივესია, აი გაჩვენეთ ახლა როგორ უნდა დაამატოთ. აჰა, აი როდესაც დააწევთ თქვენ links, იმას იზამს რა ქვია, გადაიყვათ აი ესეთ რაღაცაზე და აი აქ ზედა მარჯვენა კუთხეში მე მგონი უნდა ეწეროს რომ დარეგისტრდეთ და აი add to chrome it's free. აი დააწევთ ამას და აი აქ ჩემს რო remove from chrome წერია, თქვენთვის ეწერება add to chrome და ანუ დააწევთ მაგას და დარეგისტრდებით და შეხვალთ მერე ჩვეულებრივ. ამას პლუს აი ესეთი ეკრანი რომ მოგცეთ თქვენს, ამისთვის ცალკე რაღაცა უნდა დაამატოთ, ანუ ეს მეორე extension-ი არის და
აქაც ორცალ რეკლამას გიგდებს, როგორც ვიცით, აქედანაც გამომუშავებთ ამ სატოშიებს რა. აი 16-ზე ავედით, უკვე აქეთიქით ბოდიალში, ანუ რო გადავედი აქეთიქით რაღაცა. აი 2 ცენტზე ავედით, როგორც ხედავთ, ანუ 16 სატოში არის 2 ცენტი. ეს ანუ მოგეხსენებათ, ეხა თუ დიდხანს უყურებთ შემახს და რაღაცა, მექნება გოჭული სადღაც ნახსენები, რომ თუ ეს არის ბიტკოინი, ანუ სატოშის პატარა ნაწილი, როდესაც ბიტკოინი მოიმატებს ფასს, რა თქმა უნდა, ესეც მოიმატებს ფასს. თუ ეხა 16 სატოში უდრის 2 ცენტს, რავი, მომავალში, რომ მაგალითად ანუ 1 წლნახევრის წინ ხო იყო ბიტკოინი, თუ ცოტა მეტი წინ კიდე რაღაცა 70,000-მდე დაახლოებით. ეხა არის 18, არა, ეხა არის 20, ეხა რამდენზე არის? მოდი ნახოთ უცბად, ეხლა არის 26,000-ზე. ისე ზემოთ რო დაბრუნდეს, ანუ ეს 2 ცენტი გასამაგდება, ხო? ან რო აიციოს მაინც ცოტა მოემადება მას, რა თქმა უნდა. ასე რომ ანუ ესეც კარგი არის, რომ ანუ ესე მოიმატებს და მოიმატებს. თან იმის გათვალისწინებთ, რომ ბიტკოინი ეხა გაცილებით დაბლა არის, ვიდრე ანუ იყო რამდენიმე წლის წინ, ხო? და კიდე თუ გინდათ აი ამ ეკრანის დამატება, აი ამისი, აი უბრალოდ ესე რო აჩვენოს, შეგიძლიათ რომ აი ამას დააჭიროთ, როცა ექსტენშენი გექნებათ უკვე. აი ამას დააჭიროთ და ჩამოხვიდეთ თქვენოთ, აი want to earn more, ამას დააწევით და install the slice tab now და ანუ აი ამ ტაბს ამოგიგდებთ, როდესაც ამ slice-ის ტაბს გადმოიწერთ და ანუ აი აქ დააყენებთ ზედაკუთხეში. აი გადახვალთა პირდაპირ add to chrome და იგივე იმით რა ქვია, როკი იმეილით და რაღაცებს შეიყვან თავთან და ანუ ლოგინით შეხვალთ ჩვეულებრივ. პლუს აი ესეც არის, you can install an ad blocker to get the most out of the slice. You will still see our ads. ანუ რა ქვია, მარტო ჩვენ ან ჩვენი ad block-ი დააყენეთო, რომელიც ჯერ არ არის, იმიტომ რომ ანუ ვერსადური პროგრამაზე ინფორმაცია საიდან დამეყენებია, მაგრამ ანუ მაგასაც უყურეთ და როცა იქნება ანუ available, როცა გამოვა მაგის დააყენების უფლებაც, მე დააყენებ და ძალიან მარტივი იქნება გარუჩი დარწმუნებული ვარ რა. და ანუ აი ორ დღეში, მეორე დღეს უკვე, ანუ ორ დღეც არ არის გასული დიაში, რაც ეს extension-ი დავაყენებულზე და უკვე 2 ცენტზე ვარ ასული და ანუ აქ თუ ანუ ხალხს მოიწოთ რეფერალებს, ანუ უბრალოდ სხვა იმეილებს დააყენებთ, რა ქვია, კომპიუტერებს ან იმეილით და პაროლს, ანუ ერთ იგივე აკაუნტს ბევრ ადგილზე დააყენებთ, რაც მე მგონი შეიძლება, რატო არ უნდა შეიძლებოდეს, უფრო მეც გამოიმუშავებთ, რა თქმა უნდა, ანუ ძალიან მარტივია, ანუ ჰანიგენს და იმეილებსაც მარტივია, როგორც ხედავთ რა. ასე რომ მეგობრებო, სანამ ახალია ეს ვებსაიტი და სანამ მუშაობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სამ სუყალამ გაიგო ადამიანის ზურგზე, გადმოიწერეთ და აუცილებლად დააინსტალირეთ, იმიტომ რომ ანუ არაფერი არ არის, ანუ არც ჭედავს კომპიუტერი და არც რაღაც, უბრალოდ ერთით მეტ იმას რა რეკლამას ნახავთ YouTube-ზე ან რაღაცა ისეზე, რომ შეხვალთ, რასაც ისედაც ნახულობთ, ეს აპლიკაცია როგორ ქონდეთ დაყენებული. ასე რომ უეჭველი გადმოიწერეთ, 20 დღის მერე ჩემი ლინკით თუ რეგისტრირდებით, მიიღებთ 100 სატოშის და მე მიიღებ 1000 სატოშის და იგივე უსწრებდება თქვენზეც. ეს ჩემთვის ექსკლუზიური რაღაც არ არის და რავი, იმედი მაქვს რომ გამოიყენოთ და ბევრი დარეგისტრირდებით. კარგით მეგობრებო, შემდეგ შეხვედრამდე, თუ მოგეწონათ ვიდეო დალაიქეთ, გამოიწერეთ არხით და ზარისხლეხსაც დააჭრეთ, იმიტომ რომ 80%, 80%-მდე 60 რაღაცა იყო, ვინც ვიყურებს, არ არის გამომწერი ჩვენ. და რავი, დააკომენტარეთ თუ რამე ვერ გაიგეთ ან რაღაც და როდესაც შემეძლება აქედან ფულის გამოტანა 90 დღეში უეჭველი გადავიღებ ვიდეოს. ანუ დღეს ხო არის 27, იქეთათ ის ბოლოსკენ უეჭველი გადავიღებ ვიდეოს. კარგი მეგობრებო, სულ ეს იყო ამ ვიდეოსთვის და შემდეგ შეხვედრამდე. ნახვამდის.